იგი ქალების ნარატივი და გულთბილი სალამი უკვე სტუდიიდან შეგახსენებთ 16 მაისია სამშაბათი დღე და გადაცემის ფარგლებში მზად ვართ მხოლოდ მნიშვნელოვანზე გავამახვილოთ ყურადღება. უძრავი ქონება, ფინანსური კონსულტაციები და ყველა მიმდინარე მოვლენა, რომელიც პირადი წარმატებისთვის უნდა მოვირგოთ. მე გვანცავარ ვაღიძე, ეს გადაცემა ქალების ნარატივია, ანონს გადავხედოთ და გადაცემის სტარტი გამოვაცხადოთ. მეხანძრე, ფერმერი, მშენებელი, არქიტექტორი. ეს მცირე ჩამონათვალია იმ მრავალი სფეროდან, რომელშიც ქალები ყოველდღიურად ამტკიცებენ საკუთარ შესაძლებლობებს. დაამსხვრია სტერეოტიპები, კალიფორნიელი ფოტოგრაფის ობიექტივში ქალების ნარატივით ვიხედებით. საქართველოში ქალმოჭადრაკეთა წარმატების ტრადიციის გაგრძელება და ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი, ქალები ჭადრაკში და სამომავლო გეგმები სამშაბათის გადაცემაში. ასევე, ქალების ნარატივში, უძრავი ქონების საკონსულტაციო კომპანია Cushman & Wakefield Veritas Brownis საზოგადოებასთან ურთიერთობისა და მარკეტინგის რეგიონალურ დირექტორს ნინო რუხაძეს და CFS საინვესტიციო ბანკის დირექტორს მარინა გულედანს ვერით. ეს ქალების ნარატივია, გვანცავ აღიძესთან ერთად. ეს ქალის საქმეა, დაამსხვრია სტერეოტიპები, კალიფორნიელმა ფოტოგრაფმა თავისი ნამუშევრებით შეძლო წარმოეჩინა, რომ არ არსებობს გენდერული პრინციპით გადანაწილებული პროფესიები. ქრისმა შექმნა არაჩვეულებრივი ფოტოები რეალური ისტორიებითა და მისაბაძი ადამიანებით. მეხანძრე, ფერმერი, მშენებელი, არქიტექტორი, ეს მცირე ჩამონათვალია ბევრი სფეროდან, რომელშიც ქალები ყოველდღიურად ამტკიცებენ საკუთარ შესაძლებლობებს. მართალია, ფოტოხელოვანის ობიექტივში ამჯერად ყველა მათგანი ვერ მოხვდა, მაგრამ ეს ნამუშევრები საკმარისი мотиваციაა იმისთვის, რომ ქალბატონები, რომლებსაც აქამდე ფრაზა ეს კაცის საქმეა აბრკოლებდათ, ახლა თამამად ჩაერთონ საქმეში, რომლის კეთებაც ნამდვილად სურთ. ლას-ვეგასში გამართულ მის ამერიკა 2017 ბირთვული ფიზიკის სპეციალისტი გახდა. ეს შედეგი ბევრისთვის მოულოდნელი იყო. კონკურსის გამარჯვებული 25 წლის კარა მაკალოუ გახდა ვაშინგტონიდან, რომელიც არა მარტო ლამაზი, არამედ საკმაოდ ჭკვიანიც აღმოჩნდა. მის ამერიკა 2017 ბირთვული ფიზიკის სპეციალისტია და ის ამერიკის შეერთებული შტატების ბირთვული რეგულირების კომისიაში მუშაობს. დიდი ბრიტანეთი ერთ-ერთი წამყვანი სკოლის ჰაიგეიტ სკულის ადმინისტრაციამ შესაძლოა იმ ბიჭებს, რომლებსაც გენდერული კუთვნილების პრობლემები აქვთ, ქვედაბოლოების სტრარების უფლება მისცეს, სკოლის მოსწავლეების მიერ ჩამოყალიბებული ჯგუფები გენდერულად ნეიტრალური სასკოლო ფორმის შემოღებას მოითხოვენ. გარდა ამისა, აღნიშნული ჯგუფები ითხოვენ, რომ სკოლაში დამკვიდრდეს გენდერულად ნეიტრალური ნაცვალსახერების გამოყენება. სკოლის დირექტორ ადამ პეტიტის თქმით, თუ ბიჭები ამ სიახლით უფრო კომფორტულად და უსაფრთხოდ იგრძნობენ თავს, მაშინ ეს კარგი იდეა იქნება. გასულ წელს დაახლოებით 80 ბრიტანულმა სკოლამ შემოიღო გენდერულად ნეიტრალური ფორმა, სადაც ახლა გოგონებსა და ბიჭებს თავად შეუძლიათ გადაწყვიტონ შარვლები ჩაიცვან თუ ქვედაბოლოები. ახალგაზრდა უნგრელმა ფოტოხელოვანმა ფლორა ბორსიმ, რომელსაც თავისი სურეალისტური ხასიათის ფოტოებით იცნობენ, საზოგადოებას უჩვეულო ნამუშევრების შესთავაზა. აღმოჩნდა, რომ ფლორას ძალიან უყვარს ცხოველები და თავისი დამოუკიდებლობის გადმოცემა საინტერესო ფოტოსესიით გადაწყვიტა. ახალი იდეის მოდელი თავად გახდა. უშუალოდ ფოტოების გადაღებაზე დაახლოებით 1 საათი დაიხარჯა, ხოლო მათ დამუშავებასა და ცხოველების მორგებაზე ფოტოხელოვანს 20 საათი დასჭირდა. ცხოველების სიყვარულიდან ბუკინგემის სასახლეში გადავინაცვლოთ, დიდი ბრიტანეთის შეიარაღებული ძალების მსახურების დროს გარდაცვლილი ადამიანების ხსოვნის საღამო გაიმართა, რომელსაც სამეფო ოჯახის წევრები ქეით მიდლტონი და პრინცები უილიამი და ჰარი დაესწრნენ. მათ მონაწილეობა მიიღეს სხვადასხვა გასართო პროგრამაშიც, როგორც ყოველთვის განსაკუთრებული ყურადღება ჰერცოგინიას ვიზუალს დაეთმო, მას სი ბაი ქლოეს ღია ფერის კაბა ეცვა, რომელიც როგორც ინტერნეტ მომხმარებლებმა აღნიშნეს, მას ადრეც ჩაუცვამს. სამეფო წყვილის უახლოესი ვიზიტი 7 ივნისს შედგება, ქეითი და უილიამი ხსოვნას პირველ მსოფლიო ომში დაღუპულებს მიაგებენ. საზოგადოებაში დიდი პრობლემაა, მათ არ ესმით ქალის ადგილი მსოფლიოში, მე რომ ჩემს ცოლზე 20 წლით დიდი ყოფილიყავი, ჩვენს გრძნობებში ეჭვი არავის შეეპარებოდა, განაცხადა მაკრონმა ლეა პარიზიენთან ინტერვიუს დროს. პრეზიდენტის განცხადებით, საფრანგეთში ძალიან უჭირთ ქალის როლის აღქმა საზოგადოებაში, რის შეცვლასაც გეგმავს. მისივე თქმით, პირველ ლედის უფრო დიდი როლი ექნება მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღებაში. მაკრონის თქმით, მას სურს, რომ ქალებმა აღიქვან როგორც ფემინისტი. კინოინდუსტრიას დაუთმოთ დრო, წლევანდელი კანის ფესტივალის პოსტერი, რომელზეც კლაუდია კარდინალია გამოსახული, ფრანგული მედიის ეპიცენტრში მოექცა. ერთი შეხედვით წაუგებელმა პოსტერმა ფრანგული პრესის ნეგატიური რეაქცია გამოიწვია და სკანდალის მიზეზიც გახდა, რადგან რომანტიკის და მშვენიერების შექმნის მცდელობას იტალიური კინოს ვარსკვლავის ფუმფულა ფორმები ემსხვერპლა. ფესტივალი ჰოლივუდის გავლენასა და სიგამხდრის პროპაგანდაში დაადანაშაულეს. უფრო შორს წავიდნენ ფემინისტები, რომელთაც პოსტერი ძალადობად და ქალის სხეულის შეურაცხყოფად აღიქვეს. თუმცა ყველა თავად მსახიობმა დაამშვიდა, რომელმაც აღნიშნა, რომ მისთვის დიდი პატივია საყვარელი ფესტივალის სიმბოლოდ ყოფნა და ხაზი გაუსვა, რომ მართალია თავადაც იზიარებს ფემინისტურ იდეებს, მაგრამ არ მიიჩნევს, რომ პოსტერის ავტორებმა შეურაცხყოფა მიაყენეს.
გურმანი ხელოვნებაში, ასე დავარქვათ, ქალების ნარატივში კეთი პერის მან ახალი ვიდეოკლიპი გამოუშვა, სადაც კერძის მთავარი ინგრედიენტის როლი მოირგო. სიმღერა Bon Appetit კეტის ახალი ალბომის მეორე სინგლია, კლიპის რეჟისორი დენ დესუარია. აღსანიშნავია, რომ პერი ერთადერთი ქალი შემსრულებელია, რომელმაც Billboard Hot 100-ში პირველი ადგილი 5-ჯერ დაიკავა. მსოფლიოს მასშტაბით მისი ალბომის 11 მილიონი ასლია გაყიდული. სულ ცოტა ხნის წინ კი ასევე ანიმაციური ფილმის The Smurfs ერთ-ერთი პერსონაჟიც გაახმოვანა. მარია შარაპოვას ჩოგბურთში დაბრუნებაზე ისევ საუბრობენ. ფრანგმა ჩოგბურთელმა კრისტინა მლადენოვიჩმა 2 კვირის წინ გამართული შტუტგარტის ტურნირი გაიხსენა და განაცხადა, რომ სხვა ჩოგბურთელები თხოვდნენ მარია შარაპოვაზე გამარჯვებას. მარია არ იცვლება, ტურნირის პირველივე დღიდან არავის მისალმებია. იჯდა სადღაც კუთხეში, რესტორანში არ დადიოდა, ითხოვდა საკვები პირადად მიერთმიათ, იქცეოდა ისე, როგორც ყოველთვის განაცხადა მლადენოვიჩმა. დაბრუნდეთ საქართველოში და ახალი საქმიანობის მორიგი სატელევიზიო პლატფორმა ქალების ნარატივში სტარტაპი პლაცებო ხელნაკეთ ტელეფონის кейსებს დაგიმზადებთ სასურველი წარწერებითა და ნახატებით. იდეის ავტორი ორი ახალგაზრდა იურისტი სოფო სოფრომაძე და ლევან მინდელია. ბრენდის მიზანია გახადოს საზოგადოების ყოველდღიურობა, მრავალფეროვანი შემატოს ორიგინალობა და ისეთი გამორჩეული ნივთები, როგორიც სხვას არ ექნება. პლაცებო სამომავლოდ საკუთარი მაღაზიის გახსნასა და სხვა ორიგინალური ხელნაკეთი ნივთების შექმნას გეგმავს. ესეთი პლაცებო кейსები და ბლოკნოტები თქვენთვის, მაგრამ ამჯერად ვამზადებთ მხოლოდ кейსებს, რადგანაც ხელნაკეთი ბლოკნოტები უმეტესწილად ისედაც გავრცელებულია საზოგადოებაში, ხოლო кейსების ესე საკუთარი დიზაინით кейსების დამზადების იდეა კი ნაკლებად ცნობილი. ზუსტად 1 წელი გახდა ახლა, რაც ჩვენი ორგანიზაცია არსებობს და ამ 1 წლის მანძილზე უკვე კონკურენტი ორგანიზაციებიც გაჩნდა, თუმცა მანამდე პირველები ვიყავით ჩვენ, როცა ამას ვაკეთებდით. ძირითადად ვამზადებთ სილიკონის და პლასმასის кейსებზე. кейსები 15 ლარია ღირებულება თავად ამ кейსის. ამაში შედის დამზადების და кейსის ღირებულებაც მთლიანად. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, ვფიქრობთ, რომ თუ გადავწყვიტეთ ამ ბიზნესის უფრო მეტად განვითარებას, სხვა პროდუქციის წარმოებასაც დავიწყებთ, კონკრეტულად ფართს დავიქირავებთ, სადაც განთავსებული იქნება ჩვენი პროდუქცია და ალბათ ბლოკნოტების თემაც უფრო მეტად განვითარდება შემდგომ. კიდევ ერთი სტარტაპი მურია, რომელზეც რამდენიმე ხნის წინ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, თუმცა ახლა დამფუძნებლების გაცნობის საშუალება მოგვეცემა. ბრენდი სულ ერთი თვეა, რაც ბაზარზე გამოჩნდა და ძაღლის ტანსაცმელს, აქსესუარებსა და ავეჯს თავაზობს ქართულ მომხმარებელს. სამუშაო ჯგუფში 4 მეგობარია გაერთიანებული: ნუცა გუჩეშვილი, თეონა ლეჟავა, მიშა ჩარკვიანი და ირაკლი კაკაბაძე. ინსპირაცია მას შემდეგ გაჩნდა, როცა პროფესიით მსახიობებმა მეგობრის ძაღლის დაბადების დღისთვის საკუთარი ხელით შექმნილი ტანსაცმლის ჩუქება გადაწყვიტეს. სამომავლოდ ბრენდი გეგმავს მრავალი საინტერესო პროდუქტის, მათ შორის ძაღლის ბოტებისა და სხვა აქსესუარების დამატებას. მურია ჩემი აზრით ყველაზე მეტად უსვამს ხას იმას, რომ ქართული ბრენდია. ქართულ ძაღლებს ქვიათ მურიები. ვიყენებთ მაღალი ხარისხის მასალას. აი ეს წარწერები არის სპეციალურად ტექსტილის საღებავი, რომელიც რეცხვისას რა თქმა უნდა არ გადადის. კომფორტული რო იყოს ყველანაირად ცხოველებისთვის, ისეთ მასალას ვიყენებთ, რომ არ შეწუხდნენ. ჩვენს Facebook გვერდზე უნდა შემობრძანდეთ, არჩიოთ სასურველი პროდუქტი და შემდეგ ჩვენი კურიერი მოგიტანთ ადგილზე. ეხლა მუშაობთ ზაფხულის კოლექციაზე, ვკერავთ საცურაო კოსტიუმებს მურიებისთვის, პირსახოცებს, კეპკებს და ასე შემდეგ. წარმატებების სტარტაპს და მორიგი საინტერესო თემა. საქართველოში ქალმოჭადრაკეთა წარმატების ტრადიცია გრძელდება, ასე დავარქვათ და სავარაუდოდ სფერო კიდევ უფრო გაძლიერდება. რადგან ქართული ჭადრაკით სხვადასხვა კერძო თუ საჯარო სექტორის წარმომადგენელი დაინტერესდა და ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმიც გაფორმდა. ქალები ჭადრაკში და მათი მომავალი გეგმები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. ქართულ ქალმოჭადრაკეთა წარმატების ტრადიცია ნონა გაფრინდაშვილით დაიწყო და საბედნიეროდ ტალღა არც ახლა წყდება. პირიქით ვითარდება და ჭადრაკს ინოვაციაც ემატება. დღეს უკვე ევროპის ჩემპიონი ნანა ძაგნიძე ადამიანების მაგივრად ჭადრაკს კომპიუტერის წინააღმდეგ თამაშობს. პროექტის სახელწოდებით ითამაშა ჭადრაკი საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის მიერ არის ინიცირებული. ხოლო ღონისძიებაზე მოსულ სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ ითამაშათ ჭადრაკი საქართველოს ქალმოჭადრაკეთა ეროვნული ნაკრების წევრებთან, ან უბრალოდ თვალი ედევნებინათ ევროპის ჩემპიონის თამაშისათვის. იმის გათვალისწინებით, რომ კერძო სექტორი დაინტერესდა ქართულ ჭადრაკთან თანამშრომლობით, არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ისინი დაამზადებენ, ბიზნეს და ტექნოლოგიის უნივერსიტეტი დაამზადებს უძლიერეს კომპიუტერს ჭადრაკის ფედერაციისათვის, რომელზეც საქართველოს ნაკრებებს, მამაკაცსა და ქალმოჭადრაკეებს შეიძლება მომზადება.
ზუსტად ერთ თვეში ქალმოჭადრაკეთა მსოფლიო ჩემპიონატი იწყება, რისთვისაც მათ განსაკუთრებული მომზადება და საჭირო ტექნოლოგიებით უზრუნველყოფა ესაჭიროებათ. სწორედ ამიტომ ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტმა და საქართველოს ჭადრაკის ფედერაციამ ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა, რაც ხელს შეუწყობს ჭადრაკის პოპულარიზაციას და დაეხმარება პროფესიონალ მოჭადრაკეებს განვითარებაში და წარმატების მიღწევაში. გარდა ამისა, საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის პარტნიორი კომპანია HP-ც გახდა, რაც ცხადია ასევე მნიშვნელოვანი და კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია აღნიშნული სფეროსთვის. დახმარება იგულისხმება პირველ რიგში ესაა ერთი ტექნიკური ნაწილი, ანუ თანამედროვე მიღწევები იმ ტექნიკების, კომპიუტერების, რომელიც აუცილებელია ქართული ჭადრაკის განვითარებისთვის და ეს არის მეორე პროგრამული უზრუნველყოფაც, რომელიც ფაქტიურად ხდება როგორც დამხმარე ქართველი მოჭადრაკის, რომელსაც შეუძლია როგორც ეს ტექნოლოგია გამოიყენოს მისი მომავალი გასაუმჯობესებელი მიღწევებისთვის. ტექნიკური დახმარება კი გულისხმობს, რომ ქართველ მოჭადრაკეებს ექნებათ შესაძლებლობა, რომ ყველა თანამედროვე, ინოვაციური და ტექნოლოგიური სიახლეები პრაქტიკაში გამოიყენონ. საკუთარი ცოდნა გაიტანონ ქვეყნის ფარგლებს გარეთ და ასახელონ როგორც საკუთარი თავი, ასევე საკუთარი სამშობლოც. კიდევ ერთხელ ვუსურვოთ წარმატება ქალმოჭადრაკეებს და ტრადიციული რუბრიკის შემდეგ დღევანდელი ნარატივით სტუმრებთან ერთად მოგესალმებით და გველოდეთ. დღეს ის ყველაზე წარმატებულ ამერიკელ მენეჯერთა შორისაა დასახელებული. ის მიიჩნევა წარმატებული ქალის სიმბოლოდ თავის ქვეყანაში, რადგან შეძლო ბალანსის დაცვა პირად და საზოგადოებრივ საქმიანობას შორის. ერთის მხრივ ის არის მყარი ოჯახის დიასახლისი, მეორეს მხრივ კი წარმატებული მენეჯერი, რომლის ხელშიც არაერთმა მსხვილმა კორპორაციამ ფინანსურ აღმავლობას მიაღწია. მარგარეტ უიტმენი 1956 წლის 4 აგვისტოს ნიუ-იორკში დაიბადა. პირველი სამსახური Procter & Gamble იყო. მას შემდეგ რაც ჰარვარდი დაამთავრა. იყო სხვადასხვა კომპანიებიც, სადაც მარგარეტის შესაძლებლობები კიდევ უფრო მეტად გამოვლინდა. მარგარეტმა 8 წელი იმუშავა საკონსულტაციო ფირმაში, რომლის შემდეგაც დაიკავა მარკეტინგის საკითხებში გენერალური ვიცე-პრეზიდენტის პოსტი კორპორაცია Walt Disney-ს სამომხმარებლო პროდუქციის განყოფილებაში. 1992 წელს მეუღლესთან ერთად ბოსტონში გადასვლის შემდეგ შეთავაზება მიიღო ემუშავა ბავშვის ფეხსაცმლის მწარმოებელ კომპანიაში. შემდეგ იყო ყვავილების კომპანიაც და 1997 წელს არჩევანი კორპორაცია Hasbro-ზე გააკეთა, რომელიც იმ დროს საბავშვო სათამაშოების რიგით მეორე მწარმოებელი იყო. კომპანიაში მეგიმ სულ 1 წელი იმუშავა, ბიზნეს ქალბატონის გეგმები ონლაინ მაღაზია eBay-ში შეცვალა. 2008 წელს მეგიმ eBay დატოვა. ონლაინ მაღაზიას ის 10 წლის მანძილზე უწყებოდა. იმ დროს ინტერნეტ მაღაზიის გაყიდვებმა $8 მილიარდ მიაღწია. წასვლის მიზეზი კი პოლიტიკა იყო. ის გახლდათ კალიფორნიის გუბერნატორობის კანდიდატი. 2015 წლიდან ხელმძღვანელობს კომპანია Hewlett Packard Enterprise და პარალელურად HP-ს აღმასრულებელი დირექტორია. მარგარეტ უიტმენის ქონება Forbes-ის მიერ $2.2 მილიარდ ამერიკულ დოლარად შეფასდა. 17 წლის ასაკში დაწყებული მუშაობა სტრატეგიისა და საერთაშორისო ურთიერთობების კვლევის ფონდში საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მიღებული სამუშაო გამოცდილება, ეკონომიკის და ბიზნესის მიმართულებით არჩეული განათლება და აქტიური ცხოვრების წესი, რომელიც სხვადასხვა გამოწვევითა და წინგადადგმული ნაბიჯითაა სავსე. უძრავი ქონების საკონსულტაციო კომპანია Cushman & Wakefield Veritas Brown-ის საზოგადოებასთან ურთიერთობისა და მარკეტინგის რეგიონალური დირექტორი ნინო რუხაძე სტუმრობს გადაცემას. მოგესალმებით ნინო. მოგესალმებით, მადლობა მოგწადებისთვის. რამდენად სწორად წარვადგინეთ თქვენი გადაცემა. სამწუხაროდ Cushman & Wakefield Georgia, ეს არის. Cushman & Wakefield Georgia, მაგრამ ჩვენ თავიდანვე ვხედავთ თქვენს პერსპექტივებს როგორც ჩანს. და საერთაშორისო ბაზარზე გასვლის სხვადასხვა ტენდენციას. კი ბატონო, უძრავი ქონების საკონსულტაციო კომპანია ამაში მეთანხმებით, Cushman & Wakefield-ის წარმომადგენელი ხართ. Georgia აუცილებლად ცხადია საქართველოში ვარ და გვიამაყება რომ ასეთი არაჩვეულებრივი ქალბატონი სტუმრობს გადაცემას. ძალიან მადლობა მოწვევისთვის. რამდენი ხანია რაც კომპანია არსებობს საქართველოში და რამდენი ბევრი საინტერესო კვლევა გამოიკვეთა. ზოგადად ეს არის საერთაშორისო კომპანია, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ და ძალიან მოხარულები ვართ და საამაყოდ ვაცხადებთ ხოლმე, რომ ზოგადად უკვე 100 წელი შეუსრულა ჩვენ კომპანიას საერთაშორისო ბაზარზე. თუმცა საქართველოში 2012 წლიდან არიან შემოსულები. 2012-დან მე მუშაობთ ნინო? არა, მე დავიწყე მუშაობა უკვე 2 წელი მისრულდება ამ კომპანიაში და ძალიან გახარებული ვარ, რომ ვარ ჩართული ამ საერთაშორისო მოძრაობებში, რაც შეეხება უძრავი ქონების მიმართულებას. თავი ტენდენციები, რაც ამ 2 წლის განმავლობაში გამოიკვეთა უძრავი ქონების კუთხით. იცით რა არის ზოგადად მზარდი ეკონომიკის პირობებში უძრავი ქონების სექტორი გაირკვა, რომ არის ყველაზე კარგად პროგრესირებადი ბიზნესი საქართველოში და Cushman & Wakefield Georgia და ანუ მე ძალიან ყვაყოფილები ვართ, რომ ანუ მე ფაქტიურად ვიტყოდი, რომ ეს არის კომპანია, რომელიც არის ერთ-ერთი მთავარი მამოძრავებელი ზამბარა უძრავი ქონების სექტორისა საქართველოში.
თავად რისი გაკეთება გიწევთ ამ კომპანიაში? მე ვარ საერთაშორისო ურთიერთობის და მარკეტინგის რეგიონული დირექტორი და ფარავ საქართველოს და ყაზახეთს. საქართველოს და ყაზახეთს ფარავთ, ძალიან საინტერესოა. სად იზრდება მოთხოვნა საქართველოში და ფასების ტენდენცია? იცით რა არის, როგორც გითხარით, ყველა მიმართულებით არის გაზრდილი მოთხოვნა, ეს იქნება რიტეილი, ოფისის თუ რეზიდენშიალის მიმართულებით. თანაბრად გაზრდილია. რა თქმა უნდა, თანაბრად გაზრდილია. წლიდან წლამდე ჩვენ ვხედავთ სერიოზულ ზრდას მოთხოვნისა და შესაბამისად მიწოდების. ფასების კუთხით? ფასების კუთხით დოლარის გამო, დოლარიზაციის გამო რაღაც მერყეობა რა თქმა უნდა შეინიშნებოდა, თუმცა დასტაბილურების შემდეგ რა თქმა უნდა ფასებიც დასტაბილურდება. ფართები სად უფრო მოთხოვნადია? გარეუბნებში, ცენტრალურ უბნებში იყო არაერთი საუბარი ამ მნიშვნელობა, რას გულისხმობთ? გულისხმობთ საოფისე ფართებს, გულისხმობთ ბინებს, გულისხმობთ საოფისე ფართების ობიექტებს. უკაცრავად, ცენტრალიზებული ხდება ეს მიმართულება საქართველოში და უფრო ცენტრალურ უბნებში არის რა თქმა უნდა მოთხოვნა. ბინებს რაც შეეხება? ბინებს რაც შეეხება, გაჩნია აქ უკვე ასაკობრივი ზღვარი განისაზღვრება, ხო, არიან სტუდენტები, არიან თქვათ ახლად დაქორწინებულები თუ როგორ. კი ბატონო, სოციალური კვლევების ორგანიზაციის გელაპის ახალი კვლევის მიხედვით, ნინო, ქალ მენეჯერებს მამაკაცებთან შედარებით უპირატესობა აქვთ. სხვა შორის ძალიან ბევრ მიმართულებაში გამოიკვეთა ეს უპირატესობა. განსაკუთრებით თანამშრომლების მოტივაციის კუთხით. თქვენს მაგალითზე როგორ ხდება? როგორი ხელმძღვანელი ხართ? ძალიან საინტერესო კვლევა არის, სხვათა შორის მსმენია ამ კვლევის შესახებ და ძალიან ბევრჯერ ვისაუბრეთ მე და ჩემმა მეგობრებმა და კოლეგებმა ამასთან დაკავშირებით და მართალი რო გითხრათ, არ ვიცი, ну რა თქმა უნდა კვლევა მაჩვენა და ფაქტია რომ ეს ასეა, თუმცა ვერ ხვდები რატომ მოტივაციის კუთხით ხო. თქვენ ვერ ხედავთ განსაკუთრებულ უნარებს ქალ მენეჯერებში? არა, რა თქმა უნდა ვხედავ. რა მიმართულებით? თქვენს მაგალითზეა საინტერესო. იცით რა, ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი მოტივატორი ჩემი პასუხისმგებლობა არის, თქვათ, ჩემი დამსაქმებლის მიმართ და ზოგადად საზოგადოების მიმართ. შესაბამისად, მგონია რომ ყველას ეს ამოძრავებს. აქედან გამომდინარე, საინტერესო იქნება მამაკაცების მოსმენა, ფიქრობ, იქიდან გამომდინარე ეს ქალთა ნარატივია. კი ბატონო, შეიძლება ჩვენ ვერ მოიწვიეთ, თუმცა სიუჟეტის გაკეთება ძალიან საინტერესო იქნება, რომ გავიგოთ სტუდენტები, მამაკაცები, ჩვენთვის ხდება მათი ნარატივი, ცხადია საინტერესო. თავარი კომპანიაში რაზეც წარმატება დგას გუნდურ პრინციპით მუშაობა, სწორედ აი ქალი მენეჯერის იმ ბენეფიტებზე ვისაუბროთ ახლა, რომელიც კვლევამ გამოკვეთა და არა მხოლოდ რამდენად ითვალისწინებთ თანამშრომლების აზრს, რამდენად ერთობლივად ხდება გადაწყვეტილების მიღება. რა თქმა უნდა, გუნდური მუშაობა ფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია ყველა გადაწყვეტილების მიღებაში და ყველა სტრუქტურაში. სწორედ ამაზე დგას წარმატება. არ აქვს ამას მნიშვნელობა იქნება ეს კერძო სექტორი თუ საჯარო სტრუქტურა, ვფიქრობ, რომ გუნდურობა ყველაზე მნიშვნელოვანია. რამდენ დაცულია გენდერული ბალანსი თქვენს კომპანიაში? სხვათა შორის ძირითადად ვართ ქალბატონები, წარმოდგენილები, გყავს დაახლოებით 2 მამაკაცი და დანარჩენი ვართ ქალბატონები. მენეჯმენტში ჩვენი დირექტორი არის ქალბატონი ნინო ყიფიანი. კი ბატონო. CEO ესე ვთქვათ არის სტივ ბრაუნი, რომელიც არ არის ქართველი და ასევე გყავს პარტნერები, რომელიც არის ვთქვათ გიორგი ჯაფარიძე. ჭარბობენ ქალები კომპანიაში? რა თქმა უნდა, ქალბატონები ჭარბობენ. რატომ აირჩიეთ უძრავი ქონების მიმართულება და როგორ აღმოჩნდით კომპანიაში? სხვათა შორის ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო. ეს არ არის ჩემთვის მხოლოდ უძრავი ქონება, ეს იყო ჩემი ვთქვათ მრავალწლიანი სახელმწიფო სტრუქტურების გამოცდილებიდან, ანუ მე მუშაობდი 11-12 წელი ვიმუშავე სახელმწიფო სტრუქტურებში, სხვადასხვა პოზიციაზე, ხო, ეს იქნებოდა საგარეო საქმეთა სამინისტრო, ეს იქნებოდა თავდაცვის სამინისტრო, პრეზიდენტის ადმინისტრაცია, ტურიზმის ადმინისტრაცია და ასე შემდეგ. ანუ ეს გადაწყვეტილება ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, ვინაიდან მე სახელმწიფო სტრუქტურიდან წამოვედი კერძო სექტორში. ანუ ფაქტიურად დავასრულე ჩემ ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი. როდესაც ეს შემოთავაზება მივიღე ჩემი დღევანდელი ვთქვათ დამსაქმებლისგან, იყო ძალიან საინტერესო, იქიდან გამომდინარე ოფერი რაც გამიკეთეს იყო ნამდვილად ძალიან მიმზიდველი, პერსპექტივა რაც მაჩვენეს იყო ნამდვილად ძალიან საინტერესო, თუნდაც
იცით რა ის ანუ არ დამჭირდა ბევრის ფიქრი იქიდან გამომდინარე რომ და ნახე რამდენად პროგრესირებადი იყო ეს ბიზნესი როგორც აღნიშნე ხო უძრავი ქონების სექტორი საქართველოში ნამდვილად ძალიან სწრაფად პროგრესირებადი მიმართულებაა შესაბამისად მივხვდი რომ ეს ის ესე ვთქვათ ქარცეცხლი იყო რომელშიც მე ძალიან დამაინტერესებდა ყოფნა შესაბამისად დაახლოებით 2-3 დღე დამჭირდა ფიქრისთვის და ძალიან დიდი სიამოვნებით მივიღე ეს ახალი პრეზიდენტის გამოწვევა ადმინისტრაციაში მუშაობის პერიოდი განსაკუთრებით კარგად გახსენდებათ ნინო ამოვიკითხე ერთ-ერთ ინტერვიუში საჯარო სექტორი და კერძო სექტორი სად უფრო კომფორტულად გრძნობთ თავს სად უფრო მეტად იზრდება ადამიანი იცით რა გაზრდის თვალსაზრისით მე ვერ გამოვყოფ ვერცერთ იქიდან გამომდინარე იცით რა არის ანუ სახელმწიფო სტრუქტურა ბევრად უფრო გზღუდავს და რა თქმა უნდა არსებობს რაღაც ჩარჩოები რომელსაც ჩემ ფიზიკურად ვერ გადახვალ ხო ანუ კერძო სექტორში შენთან უფრო ბევრად თავისუფალი ხარ უფრო გახსნილი ხარ უფრო რა თქმა უნდა პროგრესირებადი ხარ უფრო საინტერესოა შენი ყოველდღიური ვთქვათ ცხოვრება იქიდან გამომდინარე ვთქვათ ეს რუტინა რომელიც საჯარო სექტორს ახლავს ეს ცოტა განსხვავებული არის ხო გეთანხმებით პირველ ნაბიჯებამდეც მივიდეთ. ნინო 17 წლის ასაკში დაიწყეთ მუშაობა. პირველ სამუშაო ლოკაცია სტრატეგიისა და საერთაშორისო ურთიერთობების კვლევის ფონდს უკავშირდება. როგორც ამოვიკითხეთ უკვე, რომელი იყო პირველი კვლევა და ნაბიჯი წარმატებისკენ. რამდენად კარგად გახსენდება ეს პერიოდი? ნამდვილად ძალიან კარგად მახსენდება ეს პერიოდი. ეს ვიყავი 17 წლის, როდესაც პირველად სტრატეგიის კვლევის ფონდში დავიწყე მუშაობა და ჩემი პირველი დასაქმებელი იყო ბატონი დევიდ სმიტი. რომელიც უაღრესად მადლიერი ვარ და ალბათ ვიქნები მთელი ცხოვრება, რომელმაც ნამდვილად პირველი ნაბიჯები გადამადგმევინა ჩემ ვთქვათ კარიერაში და მათ ჩვენა როგორი პერსპექტივა შეიძლება და მქონოდა ცხოვრებაში. ეს იყო 3-4 ანუ 3.5 წელი ჩემი ნამდვილად ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდისა, ანუ კარიერაში, იქიდან გამომდინარე, რომ მან ვისწავლე ფაქტიურად სიარული, გადაწყვეტილებების მიღება და განსაკუთრებით დაგამახსოვრდათ და რა შეიძლება და გამეკეთებინა და რა არა. ის არის ისეთ პროფესიონალებთან მუშაობა, ჩემთვის მაშინაური მუშაობდი, უფრო ვსწავლობდი ამას მუშაობას ძალიან ესეთი ამპარტავანი უნდა ვიყო, რომ ვთქვა. როგორიც არის ბატონი ალექსანდრე რონდელი, თემური აკობაშვილი, არჩილ გეგეშიძე, ბატონი ლადო პაპავა. ესეთ ადამიანებთან ერთად ჩემი ყოფნა დამეთანხმებით, რომ მით უმეტეს 17 წლის ასაკში იყო უაღრესად დიდი ბედნიერი. თავარი რა 17 წლის ასაკში ისწავლეთ და დღევანდელობამდე მოყვებათ და გაძლიერებთ კიდეც, სწორედ ასეთ ადამიანებთან მუშაობა და გამოცდილების მიღების ფონზე. ანუ მთავარი ღირებულება რაც თქვენ დაგრჩათ. იცით რა არის შრომის უნარიანობა და ყოველთვის ვიცოდი რომ არსებობდა რაღაცა მიზანი, რომელიც აუცილებლად უნდა მიმეღწია, თუმცა არსებობდა რაღაც ჩარჩოები, რომელსაც მე უბრალოდ პრინციპულად, პიროვნულად არ გადავლახავდი და ეს პრინციპები მათთან ერთად ჩამომიყალიბდა. ბევრი მიზანი აქვს ნინოს დარწმუნებული ვარ სამომავლო. მიმდინარე პროექტები როგორია და რაზე მუშაობთ ამჟამად? ამჟამად ძალიან ბევრი მიმართულებით მუშაობთ. იქიდან გამომდინარე, როგორც გითხარით, არსებობს თქვათ მუშაობ საქართველოში და ყაზახეთში და მუშაობ Cushman & Wakefield თქვათ ჯორჯიაში, საქართველოში და ყაზახეთში შესაბამისად და მუშაობთ იმ პროექტებზე, რომ ან მაგალითად ყაზახეთში გამოვყოფდი St. Regis-ის პროექტს, რომელიც არის უკვე Marriott International-ის ადრე სტარუდის საერთაშორისო ყველაზე მაღალი ხაზის ესე ვთქვათ ბრენდი St. Regis-ის, სადაც ვიყავი მარკეტინგის დირექტორი. ანუ რეზიდენციალის მიმართულებით გავაკეთეთ სტრატეგია და სამოქმედო გეგმა მარკეტინგული თუ როგორ უნდა გაყიდულიყო ყველაზე ძვირადღირებული ესე ვთქვათ რეზიდენტული საცხოვრებლები ყაზახეთში. რა საინტერესოა, რა საიდუმლოს ფლობთ? მარკეტინგული სხვათა შორის ნამდვილად ძალიან დიდი გამოცდილება მივიღეთ იქიდან გამომდინარე რომ აქ არ ვიყავით ჩართულები მხოლოდ ქართველები და ყაზახები აქ იყო ჩართული ანუ Marriott International-ის საერთაშორისო ბრენდის სხვადასხვა ქვეყნის პროფესიონალები მათ შორის ვთქვათ როდესაც კონფერენს კოლები გქონდა თუ ვთქვათ შეხვედრაზე ვერ ვახერხებდით ჩაფრენას ძალიან მნიშვნელოვანი სტრატეგია დაიხაზა იქ. რა თქმა უნდა და ჩემთვის იყო წარმოუდგენლად ძალიან დიდი გამოცდილება და ძალიან საინტერესო სამუშაო პროცესი. დიდი გამოცდილების და საინტერესო სამუშაო პროცესის ფონზე რა არის ნინო სამომავლო გეგმა? სად ხედავ საკუთარ თავს რამდენიმე წელიწადში? ხო, ეს ის კითხვა, რომელსაც არ მართლა ხშირად ფიქრობ ხოლმე ამაზე. იქიდან გამომდინარე, მეუბნებიან რომ იქიდან გამომდინარე ჯერჯერობით ყველაზე ჩემი ხანგრძლივი პერიოდი
სახელმწიფო სტრუქტურაში გავატარე, ისევ მეძახის და ვფიქრობ, რომ ადრე თუ გვიან ალბათ 10 წელიწადში, 15 წელიწადში შეიძლება აუცილებლად დაუბრუნდე. გენატრება. აუცილებლად. საჯარო სექტორი. გვიხარია თქვენი გაცნობა, შევხვდებით ერთმანეთს კვლავ, დარწმუნებული ვარ, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის და ქალების ნარატივში მონაწილეობისთვის. ძალიან დიდი მადლობა თქვენმაც. ძალიან კომფორტულად. ესე იგი კიდევ გვეწვევით, ნინო რუხაძე სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. მადლობა მას მობრძანებისთვის. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად ბრუნდებით და გველოდით. ძალიან საინტერესო რესპონდენტთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს. საპენსიო რეფორმების შემუშავება, იბერთან თანამშრომლობის პერიოდი, ლექციების საფინანსო მიმართულებით და ბევრი მნიშვნელოვანი სამუშაო გამოცდილებიდან არტი ამავდროულად დღევანდელი რეგალია საინვესტიციო ბანკს უკავშირდება და სწორედ მიმდინარე პროექტებსა და განვლილი გამოცდილების კიდევ უფრო აქტიურ ფაზაში გადაყვანის ეტაპებზე ვისაუბრებთ წარმატებისთვის. მარინა გულედანი, CFS საინვესტიციო ბანკის დირექტორი ნარატივით გადაცემაში. მოგესალმებით, კალპიტო მარინა. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. დროს არ ვკარგავ არაფერზე და გადავდივარ საკითხებზე. ძალიან ბევრი საინტერესო თემა გვაქვს განსახილველი. თქვენი საქმიანობა ძირითადად უკავშირდება ფინანსებს, იურისპრუდენციას, აუცილებლად ეს უნდა აღნიშნოთ, რატომ აირჩიეთ ეს მიმართულება? ზოგადად სხვათა შორის ან ჟურნალისტურ ფაკულტეტზე უნდა ჩამებარებინა, ან იურიდიულზე ტექნიკური ტვინიკი მქონდა და ამიტომ საბოლოო ჯამში ფინანსებში ამოვყავით თავი, ანუ ციფრებიც მიყვარდა და სიტყვებით. ჟურნალისტიკის გარდა თქვენ მუსიკაც გიყვართ ძალიან. მუსიკაც მიყვარს, ზოგადად მიყვარს, მაგრამ ვერ ვასწრებ ყველაფერს ერთდროულად, სხვადასხვა დროს სხვადასხვა რაღაცები მეკეთებია კი. მუსიკას უთმობთ დროს ყოველ დღე და სპორტსაც ყოველ დილით კი, ცურვასაც და ფორტეპიანოზე დაკვრასაც. ეს არის წარმატების საწინდარი, ის არის ჩვეულებრივი განწყობით გაგრძელება დღისა, რომელსაც უკვე მოაქვს წარმატებული ბენეფიტები. CFS ლეგალზე უნდა გკითხოთ, კომპანიის ძირითადი მიმართულებები რა არის? საერთოდ CFS ლეგალი არის იურიდიული ფირმა, რომლის კომანდიტი პარტნიორი არის თვითონ საინვესტიციო ბანკი, რომლის დირექტორი გახლავართ მე და ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება ყოველთვის იყო ფარვა კაპიტალის ბაზრის პროდუქტების, ანუ ყველა ის სამართლებრივი მხარდაჭერა, რომელიც ჭირდება ნებისმიერ საინვესტიციო პროდუქტს, ფასიან ქაღალდს, ეს ყველაფერი იყო პორტფოლში CFS ლეგალის და არის და ჩემი ძირითადი მიმართულება არის სამართალი და ფინანსები ოღონდ საინვესტიციო საბანკო საქმიანობის ჭრილში. ძალიან ბევრი მიმართულების შეთავსებას ახერხებს კალპიტო მარინა დღის განმავლობაში. ეს არის სასიამოვნოც, ეს არის მნიშვნელოვანიც და ეს არის კიდევ სამომავლო გეგმებიც. როგორია ერთი სამუშაო დღე თქვენთვის ძალიან საინტერესოა. სრულად არატიპიური, ამიტომ მე მგონი ყველაზე რთული კითხვა ეს არის. ძალიან მინდა რომ ჩვენს მაყურებელს გავაგებინოთ სწორედ ეს დღის რეჟიმი. თუ მთლიანად დავფარავთ, იწყება ბავშვებით და მათი სკოლაში წასვლით, 10 წლის და 7 წლის ორი გოგონა მყავს. მე გრძელდება ცოტა ესეთი თერაპიული მუსიკალური პაუზით და შუბერტით კი და ცურვით სავარაუდოდ ან დილით ან საღამოს აუცილებლად მივდივარ ყავის დასალევად და ელექტრონული პოსტის შესამოწმებად და კორესპონდენციის უზმოვსაყოფად ანტრეში აბაშიძეზე. იქ მხდება ორი უსაყვარლესი მომსახურე პერსონალი, რომელიც აი, უნდა თქვა, ეთო და ნათია აბაშიძის ეთოს და ნათიას ანტრეში. არაჩვეულებრივი ორი თანამშრომელი. კი, აი მართლა ძალიან ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ჩემს დილას ისინი ასე ვთქვათ ენერგეტიკულ პოზიტიურ ვაიბს მატებენ. შემდგომ უკვე იქ ვწყვით და რას ვაკეთებ შემდგომ, იმიტომ რომ თუ შეხვედრები არის ძირითადად შეხვედრებზე მივდივარ და როგორც წესი ეს გრძელვადიანი შეხვედრებია, იმიტომ რომ გამიხილავთ პროექტებს, კანონ პროექტებზე ვმუშაობ, ამჟამად ორზე საინვესტიციო ფონდების შესახებ და საპენსიო რეფორმის თაობაზე, რომელიც კანონ პროექტით შემუშავდა. აუცილებლად დანარჩენ დროს ვატარებ ან ოფისში, სადაც უკვე წერილობით თუ სხვა ტიპის სამუშაოს უთმობ დროს, მაგრამ ძალიან დიდი დოზით ასევე მოძრაობ, იმიტომ რომ უამრავი სხვა სოციალური პასუხისმგებლობაც მაქვს. სამართლის მიმართულებით გაქვთ საკმაოდ დიდი გამოცდილება, კალპიტო მარინა, იურიდიულ კომპანიებში მუშაობდით, უცხოური კომპანიები ან ქართული კომპანიები რა საკითხებზე მოგმართავდნენ ძირითადად? საინტერესო ინვესტორების ჩემი იურიდიული ფირმა, ხო მოგახსენეთ, ცოტა განსხვავებული პროფილის არის, კაპიტალის ბაზრის პროდუქტებზე მუშაობს, მაგრამ ესე ვთქვათ, არა ტრანზაქციულ საკითხებზე, იმიტომ რომ არსებობს
საქართველოში სხვა დიდი ფირმები, რომლებიც დიდ, ესე ვთქვათ, გარიგებებს და კაპიტალის ბაზრის ტრანზაქციებს ემსახურებიან, მათ შორის, როდესაც ეს კომპანიები, დიდი კომპანიები გადიან IPO-ზე. ამას მე პირადად არ ვაკეთებ. მე უფრო ამ ეტაპზე მით უმეტეს დიაგნოსტიკური საქმიანობით ვარ დაკავებული და დონორ ორგანიზაციებთან მუშაობ უშუალოდ რეფორმაზე, სტრატეგიის დაგეგმვაზე, რა არ მუშაობს, რა უნდა შეიცვალოს, კანონპროექტში რა უნდა იყოს, ევროკავშირის დირექტივებთან ჰარმონიზება როგორ უნდა მოხდეს ამ შემდეგ. ანუ უფრო policy lawyer-ის ფუნქცია მაქვს ვიდრე პრაქტიკული იურისტის. თუმცა ნაკლოვანებები კარგად არის გამოკვეთილი თქვენი გადმოსახედიდან. რა ძირითად ნაკლოვანებებს ხედავთ? ნუ პირველი რა თქმა უნდა კანონმდებლობა, მაგრამ სიმართლე გითხრათ, თვითონ ბაზარიც არ არის ისეთი დიდი, რომ გადაფაროს ეს ზოგიერთი ნაკლოვანება. ანუ ჩვენი ტიპის პატარა ბაზარზე ბევრად უფრო რთული არის, რომ ააწყო, ესე ვთქვათ, ხელი შეუწყო ამ ბაზრის განვითარებას. მე ვიტყოდი, რომ კანონმდებლობა პრინციპში მნიშვნელოვან როლს თამაშობს, იმიტომ რომ ხელშეწყობის გარეშე და გარკვეული სასათბურე პირობების შექმნის გარეშე ცოტათი ეს სეგმენტი, სექტორი და ფინანსური სექტორის ეს კანალი ვერ განვითარდება. და აი ამისკენ არის მიმართული ახლა ძალისხმევ საპენსიო რეფორმა ახსენეთ ქალბატონო მარინა, უნდა გითხოთ სწორედ ამ მიმართულებით. არაერთი ქალბატონი გუყურებს და ცხადია ინტერესდება ამ ინფორმაციით, რა იცვლება მათთვის საპენსიო ასაკში და თქვენ რა დოზით ხართ ჩართული? მე ძალიან პირდაპირ ვარ ჩართული. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დახმარება, რომელიც სახელმწიფოს მთავრობას გაუწია, არის აზიის განვითარების ბანკი და ამ ბანკს აქვს პროექტი, რომლის ფარგლებშიც ტექნიკური დახმარება და მხარდაჭერა მიმდინარეობს და მე ამ პროექტის ერთ-ერთი მონაწილე ვარ. გუნდი მუშაობს ამაზე, აქამდე მუშაობდი კანონპროექტზე და მომავალში უნდა ვიყო ჩართული თვითონ საპენსიო სააგენტო ქვია ფონდის აწყობის პროცესში, მაგრამ ეს არის ესე ვთქვათ მეორე სვეტის საპენსიო დაზღვევა, ანუ არსებობს სოციალური დაზღვევა, უნივერსალური, რომელიც ახლა გვაქვს. არსებობს კერძო დაზღვევა, რომელიც არ არის განვითარებული საკმარისად და პორტფელი თვითონ ამ სეგმენტის არ არის მან დიდი. ამიტომ შუალედური ნახევრად სავალდებულო საპენსიო სვეტი უნდა აეწყოს, რომლის ფარგლებშიც მოხდება დასაქმებული პირების ხელფასებიდან გარკვეული თანხების, საკმაოდ მინიმალური მე ვიტყოდი, თანხების მიმართვა ფონდში და ამის გარდა სახელმწიფო თვითონაც იგივე წილს შეუწყობს ხელს დასაქმებულს და თვითონაც იგივე მოცულობის შენატანს განახორციელებს ამ ფონდში. დამსაქმებელიც ვალდებული იქნება, რომ ეს გააკეთოს და ამიტომ მთლიანობაში ეს იქნება ესე ვთქვათ წახალისებული პორტფელი დანაგროვის, რომელიც უნდა განთავსდეს მერე კაპიტალის ბაზრებზე, საერთაშორისო და შიდა ბაზრებზე და როდესაც საპენსიო ასაკს მიაღწევს მონაწილე ამ სქემის, ის მიიღებს უკვე განაწილებით ბევრად უფრო წესით, ამაზე ახლა საუბარი ცოტა ადრეა. გარკვეული გამოთვლები და ფორმულები არსებობს, რომლებიც ამაზე საუბრობენ, რა დოზით შეიძლება ჩვეულებრივი შემოსავალი ჩაანაცვლოს ამ პენსიამ მონაწილის. ანუ ეს არ არის ისე მეორე სოციალური პენსიის დონე, ეს წესით უნდა იყოს საკმაოდ მაღალი დონე ჩანაცვლების, რომ ღირსეული სიბერე იქნეს უზრუნველყოფილი თითოეული მონაწილის. მოსახლეობას თუ ექნება ნდობა ფულის შეტანის მიმართულებით თქვენ გადმოსახედით? წარსულიდან გამოცდილება გვაქვს. რა თქმა უნდა, ამაზე ყველა ვფიქრობთ. ერთ-ერთი საშუალება ამისი არის ის, რომ ეს იქნება საჯარო სამართლის იურიდიული პირი. ის არ იქნება დაქვემდებარებული არც ერთ სამინისტროს, იქნება კანონის საფუძველზე შექმნილი და ეყოლება საერთაშორისო ექსპერტთა გუნდი, რომელიც ეს არის დაცულობის გარანტია? მე ჩემი აზრით კი, რა თქმა უნდა, ასევე უნდა იყოს ჩართული ცნობიერების ამაღლების საქმიანობაც, უნდა დაიწყოს და განხორციელდეს, იმიტომ რომ თვითონ ეს რეფორმა აუცილებელია. ყველა განვითარებულ ქვეყანაში ეს სისტემები არსებობს, ჩვენთან ჯერჯერობით ერთი ორგანიზაციული წარმონაქმნი შეიქმნება, თორე სხვა ქვეყნებში არჩევანი აქვს ნებისმიერ მოქალაქეს, რომელ ფონდს მიმართოს. კანონი მას ავალებს, რომ ეს გააკეთოს, მაგრამ არჩევანი თვითონ აქვს. მათ შორის არჩევანი აქვს საინვესტიციო პოლიტიკის კუთხით, აპეტიტი როგორი აქვს, შეიძლება უფრო რისკიანი იყოს, უნდა უფრო მაღალი ამონაგების თქვათ ინსტრუმენტებში ჩაიდოს ფული, მაგრამ ჩვენთან ეს ჯერ ვერ მოხდება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ზოგადად ჯერ თვითონ პროცესი არის დასაწყები და კულტურა არის შესაქმნელი. კანონპროექტი ახსენეთ. ქალბატონო მარინა, როდის იქნება მზად კანონპროექტი? კანონპროექტი თვითონ საკმაოდ მზად არის და საშემოდგომო სესიებზე წესით უნდა შევიდეს, უბრალოდ აუცილებელია, რომ საჯარო კონსულტაციები ჩატარდეს და ეს ყველაფერი იგეგმება ამ შემთხვევაში.
სააგენტო ახსენეთ ასევე არ შემიძლია ესეც დავტოვო ყურადღების მიღმა. სააგენტოში გადასვლაზე ხომ არ გიფიქრიათ და იქ ხომ არ აპირებთ? მე პირადად. დიახ, თქვენ ხომ არ გიხილავთ სამომავლოდ სააგენტოში? იცით რა არის ამ წინასწარ არაფერს თქმა არ შემიძლია, უბრალოდ მე კერძო სექტორის ჭია ვარ. კი ბატონო, აქ უფრო კომფორტულად ვცნობს თავს. 23 წელია კერძო სექტორში. 23 წელია უკვე. ძალიან დიდი დრო გასულა. და არასოდეს არ მიფიქრია საჯარო სექტორში გადასვლა. მიმაჩნია რომ ბევრად უფრო კარგად შემიძლია მომსახურო საქმეს და პროგრესს კერძო სექტორიდან. ხასიათიც არ მიწყობს თუმცა საჯარო სექტორში დარწმუნებული ვარ, ასეთივე წარმატებით იქნებით წარმოდგენილი. ლექციები უნდა ვახსენო ასევე მარინას ცხოვრებაში, რამდენად საინტერესოა სტუდენტებთან ურთიერთობა თქვენ. ეს არის ჩემი ცხოვრების ერთ-ერთი ყველაზე ესეთი დესერტული სეგმენტი, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს სტუდენტებთან ურთიერთობა. მხოლოდ დადებითი პოზიტიური და სუფთა ემოცია მოდის მათგან. მე თვითონ მიყვარს ჩემი გამოცდილების გაზიარება, იმიტომ რომ ჩემი ლექციები არ არის თეორიული და ერთ-ერთი უპირატესობა, რაც ჩემს ლექციაში შეიძლება კონდეს, უპირატესობა შეიძლება ხმამაღალი ნათქვამია განსხვავება. ეს არის პრაქტიკული გამოცდილების შეტანა ლექციებზე. ამიტომ მე ამას ვაკეთებ საკმაოდ იშვიათად არა. ერთ პროგრამაზე მეც არასოდეს არ ვაკეთებ და არის პერიოდები, როდესაც საერთოდ არ ვკითხულობ ლექციებს, მაგრამ ამასაც ვაკეთებ უკვე დაახლოებით 17 წელია. დროის გადანაწილებას როგორ ახერხებთ? ბატონო მარინა, ეს არის საინტერესო. ახერხებთ ცურვას, დილით რა ძალიან მნიშვნელოვანია ჯანსაღი ცხოვრების წესი ცხოვრება უკვე სამომავლო წარმატებისთვის. ამის გარეშე სხვა რამებს ვერ გავაკეთებ. არ გამოდის. ახერხებთ დაკვრას და იმ სულიერი საზრდოს მიღებას დილიდანვე, შუბერტი ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე ოჯახი დიდი, ოჯახის პატარა წევრი ყავთ კიდევ, რომელიც ასევე მოითხოვს. ორი წევრი დიახ კი. პატარა წევრი ძაღლს გულისხმობ, რომელიც მოითხოვს შუბერტს ყოველდღიურად. ლუი ყველაზე ემოციური წევრია ჩემი ოჯახის, რომელიც ჩემ გარეშე ვერ ძლებს. და მუსიკის გარეშე დილით. მუსიკა უყვარს ძალიან, შუბერტი უყვარს ძალიან. და შემდეგ ამდენი სამუშაო გრაფიკის ასევე შეთავსება. როგორ ახერხებთ დროის მენეჯმენტს? ეს არის იცით რა არის ყოველდღე სხვადასხვანაირია ჩემი ერთგვაროვანი პრინციპით და სტილით არ მიდის არც ერთი დღე და რასაც ვადაუწევს იმას ვცდილობ რომ გავუმკლავდე. ცოტა მე თვითონ უკმაყოფილო ვარ ჩემი თავით დროის მენეჯმენტის თვალსაზრისით, რაღაცა ლიტერატურას წავიკითხე, ბაყაყი შეჭამე, თუ შეჭამე ბაყაყი წიგნი არსებობს ესეთი, რომელიც იძახის რომ დიდი რაღაცა უნდა დაიწყო ჯერ და დაამთავრო და მე გადახვიდე პატარ-პატარა რაღაცებზე. მეც მივიღე ეს ყოველ დღე არ გამომდის ამის გაკეთება, მაგრამ ნუ მუშაობ ჩემ თავზე ესე ვთქვათ. მაგრამ მარტო ვარ მე რეალურად სოლო პრაქტიკოსი ვარ, მე არა ვარ არც დაქირავებული და არც მე თვითონ არც დაქირავებული სტაფი მე არ მყავს. სოლო პრაქტიკოსის სამომავლო გეგმები გვაინტერესებს. საფინანსო ინსტიტუტი, სადაც მარინა გულედანი იმუშავებდა. ეს კითხვა ძალიან მახარებს, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს ხელოვნება, რაღაც გარკვეული პატარა პორტფელი მაქვს. ფერწერული თუ ნამუშევრების თუ ხელოვნების ნამუშევრების ერთადერთი კლასიკოსები ქართველი და დიდი სურვილი მაქვს რომ ჩამოვაყალიბო საინვესტიციო ფონდი, რომელიც განახორციელებს ხელოვნების ნიმუშებში ინვესტიციას, რაც წესით ხელშეუწყობს თვითონ ანუ იმ მხატვრების მოღვაწეობას და კარიერას, რომელთა ნამუშევრებით შეიძლება შეიძინოს ამ ფონდმა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი უნდა მოხდეს ანალიტიკის და შესაბამისი სფეროს ექსპერტების მონაწილეობით. ასევე მგონია, რომ ძალიან კარგი იქნება თუ ეს ნამუშევრები პერიოდულად იქნება გამოფენილი საჯაროდ და ესაც თვითონ ამ ნამუშევრების რენომეს აწევს და ფასს აწევს. თან მე მინდა რომ ეს გავაკეთო არა მარტო საქართველოსში, არამედ ცოტა რეგიონულ ჭრილში, უკრაინაში გვაქვს რაღაც კონტაქტები მე და ჩემს მეგობრებს, რომლებიც კოლეგები არიან ამ სფეროში. ადგილობრივი გალერეები, ასევე რომელსაც მე ვიცნობ. ამიტომ ჩემი dream, ანუ საოცნებო საფინანსო ინსტიტუტი არის ეს Arts Investment Fund, რომელსაც მე აუცილებლად გავაკეთე. Arts Investment. და მე არცად აღარ წავალ, არცად არ გადავალ, მე ვივიდა ხელოვნების დარგის წარმომადგენლებთან ვიმუშაო. საჯარო სექტორიც არ განიხილება, როგორც უკვე არ ვიჩნდეთ, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში. ამ ეტაპზე არ ვიცი. Arts Investment Fund-ს აუცილებლად დაუბრუნდებით, ჩვენ როგორც ვატყობ, აუცილებლად შევხვდებით ამ თემასთან დაკავშირებით. რამდენი წელიწადში არ ვიცი. ქალების ნარატივის სერიალში ჩვენ დავაჩქარებთ პროცესს, მოვიკითხავთ დრო და დრო მიმართულებას. ძალიან დიდი მადლობა. იქნება ჩემზე დიახ, კარგი. ნეხი იქნება, თუმცა სასიამოვნო და პრაქტიკული, რა ძალიან მნიშვნელოვანია. ბატონო მარინა, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. იმ დადებითი წნეხისთვის, რომელიც განვიცადეთ დღეს გადაცემაში. მარინა გულედანი სტუმრობდა გადაცემას მეტად საინტერესო დიალოგით და ძალიან საინტერესო ცხოვრებისეულ
რეჟიმით, რომელიც სხვა შორის ძალიან ბევრ ამას გვასწავლის. ცურვა აუცილებელია დილით, თუ არა ცურვა, ყოველ შემთხვევაში ჩანსაღი ცხოვრების რომელიმე მიმართულება. ასეთი იყო სამშაბათის ქალების ნარატივი, მეტი мотивაციით და ენერგიით განვაგრძობ სამუშაო დღეს და ვხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11-ზე TV პირველის ეთერში.